ჩვენი ყველან ჩვენი გულა გადაწყვეტილი მიღება და შესაბამისად მასობრივი აღმოჩენილი შესაბამისად არჩევნების ადგილს დარბაზი რომელიც დამფუძნებელი და ამავე დროს ასაკი თქვენ გაერთიანება ერთიანობის დარბაზი რულად შესაბამისად ძალიან ჩვენი არჩევის შემთხვევაში ჩვენ ამომრჩეველს დავპირდით და ვფიქრობთ რომ ჩვენ დანაპირებს აუცილებლად შევასრულებთ ეს იქნება კეთილმოწყობა უბნის გზების რეაბილიტაცია სახურავების ყველა იმ პრობლემის რასაც უხებს ჩემს უბანს და არა მარტო ჩემს უბანს ჩვენი პირველი ფრაზა იყო მეტი ხალი პოლიტიკაში და პრაქტიკულად ეს ჩვენ ამ ეტაპზე გავაკეთეთ ჩვენი თანაქალაქელის მხარდაჭერა ჩვენთვის იქნება სტიმული შემდგომი უკეთესი წარმატებული და ერთად შენებისა ჩვენი ქალაქის ჩვენი კუთხის ჩვენი ქვეყნის